Kinoleks mi da miulo soči da obe srovnul federacija sa tim zarmatebuli cil da sadski si matlac umišnulovane si mogebi moji povešu ima spodsoneba gansakutobit mi da miulo so genopetijašu somac kidev etkhel da da stura ro misali udzveresi palavani da zustat genoze da chven mi vicherze gvak chven 2020 წლის ოლიმპიადა გათვლა დაწუნებული ვარ რომ ჩვენ ჩვენი მოჭიდავეები 2020 წლის ოლიმპიურ თამაშებზე კიდე ბევრჯერ გვასახელებენ და ბევრჯერ აიწევა ქართული დროშა და ქართული ჰიმნი ბევრჯერ აშღერდება. დადებითად შევაფასებ რა თქმა უნდა ევროპის ჩემპიონატია კარგი სტარტი იყო წინა საოლიმპიადეთ და ჩვენ ისე გავაგრძელებთ ჩემართებით მზადებას როგორც სჭირდება ჩვენს ოლიმპიურ თამაშებს როგორც სჭირდება ჩვენ საქმეს მზადებას და მადლობა თითოეულ თქვენთანგან ჟურნალისტებს გულშემატკივარს титул კონტაქტა სულ აღშუქებთ და ჩვენ გვერდში ხართ და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ტურნირი რამდენად იყო და რამდენად შეჯიბრი რა თქმა უნდა ევროპის ჩემპიონატია წეგანას ახსენე ყოველთვის რთულია და გამოირჩევა სირთულეებით და მეტოქეებიც ყოველთვის რთულია ხან ძიმეწონით კატეგორიაა და მეთუმეტეს ევროპის ჩემპიონატის ტიტულია და ყველას უნდა მოპოვება. არავინ არ დაგითონს უბრალოდ არავინ გამოგატანს არაფერს რა ასე ვთქვა. აჩეს ახლა გულშემატკივარი შეაფასეს ამდენად რთული იყო და ამდენად თარიღა. 4 ოქროს მედალი, 1 ჩემპიონი, რა თქმა უნდა, იყო იმის საშუალება, რომ პრომეთეუსს მიგვერცია. მაგრამ ამდენად რომ კარგი შედეგია, გუნდურად დავიგავეთ მესამე ადგილი, გავუსაეთ ძალიან წარმატება, ძალიან ძლიერი ქვეყნებს გავუსაეთ და მინდა თითოეულ სპორტსმენს, თითოეულ გულშემატკივარს მიულოცო ეს გამარჯვება, ეს და ეს დასაწყისი, წიგვაქვს მნიშვნელოვანი ღონისძიებები, სალიცეზიო ტურნირები, ასევე ოლიმპიური თამაშები და იმედია მომავალში შესაძლებლობებს მაქსიმალურად გამოვიყენებ და მაქსიმალურად და მაქსიმუმს მივიღებთ.